საპატრიარქოს ფონდ გამოწვანეს საქართველოსთან ერთად ჩვენ ტრადიციულად ძალიან ბევრ ადგილზე ქვეყნის ძალიან ბევრ ლოკაციაზე ვატარებთ ხოლმე გამოწვანების აქციებს. დღეს ვიმყოფებით ქალაქ რუსთავში, საკათედრო ტაძრის ეზოში, სადაც აქაურ მაცხოვრებლებთან ერთად, მრევლთან ერთად, მეუფესთან ერთად, ასევე პატრიარქის ნათლულებთან ერთად გამომწვანეთ ეს ტერიტორია. ეს ტენდენცია, როგორც გითხარით, გაგრძელდება მუდმივად. ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე, მომავალ სეზონში არის გამწვანების აქცია საპატრიარქოს ეგიდით და ამ ძირითად მიზანის არის, რომ მათ უფრო მეტად გამწვანდეს ქალაქი, მეტი სიმწვანე იყოს და დღეს რამოდენიმე ათეული შედაედგო. მისთვის, რომ ქალაქი, რომელსაც სამწუხაროდ აქვს ყველაზე მტრიანი ქალაქის სტატუსი, ჰელსინკის სტატუსი შეიცავს. პატრიარქმა საკურთხა სამინისტროს ზუნავს ამისთვის, რომ მეტი ხე დაერგოს, მეტი სიმწვანე იყოს საქართველოში, მეტი ჟანგბადი იყოს და ჩვენ ვისწავლოთ ბუნების მოვლა პატრონობა. ეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენ გვევალება მისი პატრონობა და აი ერთ-ერთი აქცია დღეს ტარდება რუსთავის ეპარქიის საკათედრო ტაძრის ეზოში. აქ დაერგო ფიჭვი, ზეთისხილის ხე და კიდევ რამდენიმე ჯიშის სხვადასხვა ხე.